საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით რუსთავი 2-ის მაყურებელო, ლოტო 642-ის მოთამაშეებო, ყველა სადაც არ უნდა იყოთ, მთაში, ბარში, ზღვაზე ისვენებთ თუ მუშაობთ, მოკლედ ყველას გვეხება ეს ამბავი და აქვე შეგახსენებთ, რომ სამშაბათი და პარასკევი არის სწორედ ის დრო, როდესაც ჩვენ შეგვიძლია წავეთამაშოთ ჩვენს იღბალს, მით უმეტეს, რომ ჩვენი ჯეკპოტი დღითი დღე იზრდება. მიუხედავად იმისა, რომ ორ კვირაზე მეტია რაც გავათამაშეთ ჯეკპოტი, რომელიც შეადგენდა 2 მილიონ ლარზე მეტს, დღეისთვის ის კიდევ გაზრდილია და ნახევარი მილიონს გასცდა 516,636 ლარია, არც მეტი, არც ნაკლები ამ წუთებისთვის. ასევე მეორე კატეგორიაც გასათამაშებელია, რომელიც გაიზარდა. 204,000 ლარი შეგიძლიათ მოიგოთ მეორე კატეგორიაში და აბა თქვენ იცით და თქვენმა იღბალმა, იმედია რომ ბილეთები უკვე ხელში გიჭირავთ. მე გადავინაცვლებ ღილაკისკენ და წარმატებას გისურვებთ თითოეულ თქვენგანს. აბა 3 2 1. ნახოთ დღეს რას იზამენ ჩვენი ფერად-ფერადი ბურთები და ციფრთა რა კომბინაციას შემოგთავაზებენ ისინი. იმედია რომ სწორედ იმას, აი რაც თქვენ შემოხაზეთ და მოგვიახლოვდა და გახსნა დღევანდელი გათამაშება 22-მა. ნახოთ რა იქნება მომდევნო მომგებიანი ბურთი და ის გახლავთ ნომერი 31. მწვანე და ყვითელი პრინციპში ძალიან უხდება ერთმანეთს, ავსებენ ეს ფერები. აი 27-მა თუ ყვითელი უხდებაო მწვანესო, მაშინ კიდე ერთი ყვითელი ვიქნებიო და 27 შემოგვიგორდა მესამე მომგებიან ბურთად. ნახოთ უკვე მეოთხე მომგებიანი ბურთი რა იქნება. აი ისევ მწვანე. ესე იგი მწვანეს და ყვითელს დღეს აქვთ მოკლედ მთელი ამბავი. 19 შემოგვიერთდა ამ შემთხვევაში, ისევ ყვითელი. რაღაც დღეს ძალიან ყვითლებში და მწვანეებში ვართ. 41 ნომერი. და ვნახოთ უკვე მეექვსე მომგებიანი ბურთი რა იქნება. 11 გახლავთ და ისევ მწვანე. მოკლედ გვაქვს მხოლოდ ყვითლები და მხოლოდ მწვანეები, ვინც ამ პრინციპით ითამაშეთ ლოტო 642, თქვენ გაგიმართლათ. ბონუს რიცხვს რაც შეეხება ლურჯმა, მე რა დავაშავეო, 37 გახლავთ ბონუს რიცხვი. კიდევ ერთხელ გადავიმეოროთ, როგორც ყოველთვის, 22, 31, 27, 19, 41, 11 და ბონუს რიცხვი გახლავთ 37. დასაწყისში მე ვახსენებდი მთას, ბარს, ზღვას და ყველგან, სადაც საქართველოა მოკლედ და შემთხვევით არ მithქვამს ეს ყოველივე, რადგან თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ ადგილას შეიძინოთ ლოტო 642-ის ბილეთი და ჩაერთოთ გათამაშებაში და ყოველ სამშაბათს და პარასკევს სცადოთ და წაეთამაშოთ თქვენს იღბალს. სანამ შედეგებზე მივალთ, რომელიც აი აქ მალე გამოჩნდება, მე შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, რომ ყველა დიდ სავაჭრო მოლში მდებარეობს ლოტოს ჯიხურები, ასევე მთელი საქართველოს მასშტაბით, როგორც უკვე გითხარით, და ლოტო.გ გახლავთ ის ადგილი, სადაც ონლაინ შეგიძლიათ შებრძანდეთ, შეავსოთ თქვენთვის სასურველი კომბინაცია და იმედია, რომ იღბალი არ დააყოვნებს და გადმოგესხმებათ სწორედ იმ ადამიანის წყალი, რომელმაც ორი კვირის წინ 2 მილიონი ლარი მოიგო. 2 მილიონ რაღაც, აღარ მახსოვს ზუსტად რამდენი იყო, მოკლედ, მაგრამ 2 მილიონი უკვე ყველაფერს ამბობს და თქვენ შეგიძლიათ სულ რაღაც ორ ლარად თავისთავად ცხადია, რომ გახდეთ გამარჯვებული. მოკლედ, შედეგები ძალიან მალე წამოგვეწევა. ველოდებით შედეგებს და აი ისიც გთხოვთ. მოკლედ, მეხუთე მეექვსე კატეგორიებში გვყავს დღეს გამარჯვებულები, 67 ადამიანი გავახარეთ, რაც შეეხება მეოთხე, მესამე, მეორე კატეგორიას და ასევე ჯეკპოტს დღეს არ ვერ გავათამაშებთ, თუმცა ეს იმას ნიშნავს, რომ მომდევნო გათამაშებისთვის კიდევ უფრო გაზრდილი სახით მოგვევლინება ის და კიდევ უფრო მეტი შანსი გექნებათ, კიდევ უფრო დიდი თანხები მოიგოთ, შესაბამისად არ დაივიწყოთ. ერთი ბილეთი მაინც გათამაშებიდან გათამაშებამდე. მე მინდა გისურვოთ ბედნიერი შაბათკვირა და შევხვდებით ერთმანეთს სამშაბათს და იმედია გვექნება წარმატებები..